რეჟისორის გიორგი ოვაშვილის ფსიქოლოგიური დრამის კინემატოგრაფიული მხატვრული ფილმის სიმინდის კუნძულის პრემიერას, რომელიც მუნიციპალიტეტის თეატრში შედგა, ჰუმანურობისა და დიდი ქველმოქმედების დატვირთვა ახლდა. კინოჩვენება საქართველოს პარლამენტის წევრის, ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაპიძის ინიციატივით შედგა. საქველმოქმედო აქცია 24 წლის მიშიკო ბახუტაშვილისა და ირმა ტოფაძის ჩამთვალობის პრობლემების მოსაგვარებლად გაიმართა და მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირთა და ყველა საჯარო მოხელის ერთწლოვანი მხარდაჭერით სახელფასო ფონდიდან მათთვის საჭირო საოპერაციო თანხაც შეგროვდა. პრემიერ-მინისტრის მოწოდება, რომ შექმნილიყო სოლიდარობის ფონდი, ძალიან მნიშვნელოვანია და ტყიბულის ყველა საჯარო მოხელე თავს მოვალეთ რაცხს, რომ აი ამ კეთილშობილურ საქმეში მიიღოს მონაწილეობა. მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ადგილობრივი პრობლემები, ჩვენ გვყავს ჩვენი ადგილობრივი ადამიანები, რომელთაც აქვს საკუთარი სადგივარი. Да, ძალიან კარგია, რომ ორი ინიციატივა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისა და იმ ადამიანებისა, რომელთაც ტყიბულის ტერიტორიაზე გადაიღეს არაჩვეულებრივი ფილმი, საინტერესო ფილმი ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე, შეერწყა ერთმანეთს. Мы მართალია გაჭირებული არიმართ, მაგრამ გვაქვს დიდი ძალა, როდესაც გადავწყვიტოთ საერთო პრობლემების აღმოფხვას. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მიიღო ამ საქმეში მონაწილეობა. თეატრის კედლებზე, რომელიც კი დაბაში დაჭდები, პირველ რიგში წაიკითხავთ, რომ ბოროცას ძალიან კეთილია. მე დავამატებდი ამას, რომ ჩვენ ხალხს ერთად გვაქვს ძალიან დიდი ძალა და შეგვიძლია ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტა. უმეტესი მადლობა დღევანდელი დღისთვის. ფილმის პირველ ჩვენებას იმერეთის მხარის გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი მაჟორიტარ დეპუტატთან და ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობასთან ერთად დაესწრო. მინდა დიდი მადლობა გადავხალთ ქალბატონ ელისოს გვერდგომისთვის და თითოეულ იმ ტიპულ ადამიანს, ვინც მოვიდა და თავისი წვლილი შეიტანა ამ ქველმოქმედებაში. თვითონ მიშიკო ბახუტაშვილი არის ჩემი ყოფილი მოსწავლე. მე სამთავრობდა, როცა ეს დაემართა, მის მიერ ვინმეს წყალობის ხელს, მადლს გაამრავლებს და გააკეთებს, მე მივესალმები ასეთ ღონისძიებებს. კინოსურათი სიმინდის კუნძული ტყიბულის წყალსაცავზეა გადაღებული და ორი მოძმე ერის ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე ადამიანის ბუნების კატაკლიზმებთან ბრძოლასა და ჰარმონიული ცხოვრების თემატიკაზეა აგებული. ფილმმა კარლო ვივარის საერთაშორისო კინოფესტივალის პრემიერაზე გრან-პრი მოიპოვა და ბროლის გლობუსის მფლობელიც გახდა. სულ მალე კი ოქტომბრის თვეში მსოფლიო კინოჩვენებაზე, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე უნდა გაიმართოს, საქართველოს სახე უნდა წარმოადგინოს. მიზეზი იმისა, რომ ტყიბულში შეძგა პრემიერა, ჯერ ერთი არის ის, რომ მთლიანად მთელი ფილმი შეიქმნა ტყიბულის რაიონში. დაახლოებით 50-60 ადამიანმა მიიღო ამ რაიონიდან მონაწილეობა. ჩვენთვის ძალიან საპატიო მიზეზი იყო ის, რომ ეს იყო საქველმოქმედო ჩვენება. ჩვენთვის ეს არის ძალიან დიდი პატივი, რომ აი ამ მისით ვართ აქ. და რაღაცნაირად ეს ორი ძალიან კარგი მიზეზი, რომ გაერთიანდა ერთად, გაცილებით უფრო სასიამოვნოა ჩვენთვის. მე და ქალბატონი ელისო დიდი ხანია ამ თემაზე საუბრობდით, რომ გაგვეკეთებინა მსგავსი ღონისძიება. რა თქმა უნდა, ინიციატივა მოდის ქალბატონი ელისოსგან, რასაც მაშინვე ხარი დაუჭირე და პირიქით ძალიან მიხარია, რომ ქალბატონმა ელისომ ჩათვალა, თქვათ, აი ამ სახით მომხდარიყო ეს ჩვენება. მიხარია, რომ ტყიბულელმა მაყურებელმა სწორად გაიგო ეს ფილმი, იმიტომ რომ ეს არის ფილმის სიკეთეზე, ეს არის ფილმი იმაზე, თუ რა არის მთავარი ღირებულება. ძალიან ქრისტიანული ფილმია, ჩემი აზრით, იქედან გამომდინარე, რომ რეჟისორი მაყურებელს ეუბნება, რომ აფხაზმა მამაკაცმა შეძლო არა მატერიალურის გადარჩენა, ანუ სიმინდის და სახლის, რომელიც მან ააშენა, არამედ ორი სიცოცხლის, თავისი შვილიშვილის და იმ ქართველი ბიჭის, რომელიც იყო დაჭრილი. მიხარია ის, რომ ჩვენ ყავს პუბლიკა, რომელმაც სწორად გაიგო, ბევრი პოლიტიკოსისგან განსხვავებით და საზოგადო მოღვაწისგან განსხვავებით, თუ რატომ არის ეს ფილმი წარდგენილი ოსკარზე. და ასევე მინდა ყველა აქ დამსწრეს მადლობა გადაუხადო იმ ქველმოქმედებისათვის, რომელიც მათ გამოიჩინეს მიშიკო ბახუტაშვილისა და ირმა ტოფაძის მიმართ. ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა, ღონისძიება ქველ
განმოქმედება, რომელიც ჩაიგინა მთელმა ქალაქმა, ჩვენ ერთად შეგვიძლია სიცოცხლეების გადარჩენა, ყველას ერთად.